თავი მე-14 ხოლო იყო პასქა იგი, რომელარს ვნებაი და უცომოებაი, შემდგომად ორისა დღისა. და ეძიებდეს მღვდელმთავარნი იგი და მწიგნობარნი იესოს, ვით არ მცა ზაკვით შეიპყრეს იგი და მოკლეს. ხოლო იტყოდეს, ნუ დღესასწაულსა ამას, ნუ უკვე შფოთი იქნეს ერისაი. და ვით არცა იყო იესო ბეთანიას, სახლსასვი მომკეთროვნისასა და ინახი ჯდა იგი, მოვიდა დედაკაცი და აქ უნდა ალაბასტრი ნელსაცხებელი ნარდისა სარწმუნოისაი, მრავალ სასყიდლისაი და შემუსრა ალაბასტრი იგი და დაასხა თავსა მისსა. იყვნეს ვინმე, რომელნი დრტვინვიდეს ურთიერთას და იტყოდეს, რა ისათვის იქნა წარწმენდაი ნელსაცხებელისაი ამის. რამე თუ შესაძლებელი იყო ესე განსყიდვად უფრო ის სამასისა დრახნისა და მიცემად გლახაკთა და hrისხვიდეს მას. ხოლო იესო რქვა მათ, აცადეთ მაგას, რათა შრომასა შეამთქვევთ, რამე თუ საქმე კეთილი ქმნა ჩემთანა. რამე თუ გლახაკნი მარადი თქვენთანა არიან, უკვე თუ გინდეს ძალგიც კეთილის ყოფათ მათ და, ხოლო მე არა მარადი თქვენთანა ვარ, რომელი აქ უნდა ყო, უსტრონელსაცხებელითა ცხებად ხორცთა ჩემთა და საფლელად ჩემდა. ამინ გეტყვი თქვენ, სადაცა იქადაგო სახარება ესე ყოველსა სოფელსა და რომელიცა ესე ქმნა, ითქმოდი სახსენებულად მაგისა. და იუდა ისკარიოტელი, 1-12-თაგანი, წარვიდა მღვდელმთავართა მათ მიმართ, რათა მისცეს იგი მათ. ხოლო მათ ვითარცა ესმა მისგან განიხარეს და აღუთქვეს მათ მიცემად ვეცხლი და ეძიებდეს, ვითარცა ჟამსა მარჯვესა მისცა იგი მათ. და პირველ სამას დღესა უცომოებისასა, ოდეს პასექსა მას დაჰკვლიდეს, ქვეს იესოს მოწაფეთა მისთა. სადა გნებავს, წარვიდე და მოგიმზადო ჩვენ, რათა სჭამოვნება ესე. და წარავინა ორნი მოწაფეთა მისთაგანი და რქვა მათ, წარვედით ქალაქად და შეგემთხვიოს თქვენ კაცი, რომელსა ლანგნითა წყალიზე ედგას და შეუდექით მას ვიდრეცა შევიდეს. და არ ხუთ სახლის უფალსა მას, ვით არ მედ მოძღვარი იტყვის, სადა არის სავანე, სადა იგი პასექი მოწაფეთა ჩემთა თანა ჭამ. და მან გიჩვენოს თქვენ ქორი დიდი, დადებული და მომზადებული, მუნმზა მიყავთ ჩვენ. და გამოვიდეს მოწაფენი მისნი და მოვიდეს ქალაქად და პოვეს ეგრეთ, ვით არცა რქვა მათ იესო და მომზადეს ვნება იგი. და ვით არცა მწუხრი იყო, მოვიდა 12-თა მათთანა. და ვით არ ინახიც ხდეს და ჭამდეს, რქვა იესო, ამინ გეტყვი თქვენ, ვით არ მედ ერთმან თქვენგანმა მიმცეს მე, რომელი ჭამს ჩემთანა. ხოლო მათ იწყეს მწუხარება და სიტყვად მისცა თითოეულმან, ნუ უკვე მე ვარ და სხვა მან თქვის, ნუ უკვე მე ვარ. ხოლო იესო მიუგო და რქვა მათ, ერთმან 12-თაგანმან, რომელმან შთამოყოს პინახსა ამას ხელი ჩემთანა, იგი მიმცემს მე. ძესამე კაცისაი წარვალს ვით არცა წერილ არს მისთვის, ხოლო ვაი არს მის კაცისა, რომელისაგან ძე კაცისაი მიეცემის, უკეთეს იყო მისა უკეთუმსა არაშობლი იყო კაცი იგი. და ჭამდეს რა იგინი, მოიღო იესო პური, აკურთხა, განტეხა და მისცა მათ და რქვა, მიიღეთ და ჭამეთ, რამე თუ ესი არის ხორცი ჩემი. და მოიღო სასუმელი, მადლობდა და მისცა მათ და სვეს მისგან ყოველთა და რქვა მათ, ესი არის სისხლი ჩემი ახლისა ჯულისაი, მრავალთათვის დათხეული. ხოლო ამინ გეტყვი თქვენ, რამე თუ არ ღარავ სვა ნაყოფისა ამისგან, ამის ვენახისა, ვიდრე მუნდღემდე და ჟამსიგიბ სვა ახალისას უფეველსა ღვთისას. და გალობაი წარსტქვეს და წარვიდეს მთასამას ზეთის ხილთასა. და რქვა მათ იესო, ვით არ მედ ყოველნი დაბრკოლებად ხარ ჩემ და მომართ ღამესა ამას, რამე თუ წერილ არს დავსცემ წყემსი და განიბნინენ ცხოვარნი სამწყსოისა მისისანი. არამედ შემდგომად აღდგომისა ჩემისა წარგიძღვე თქვენ გალილეად. ხოლო პეტრე რქვა მას, დაღა თუ ყოველი დაბრკოლდნენ, არამედ მე არასადა დავბრკოლდე. რქვა მას იესო, ამინ გეტყვი შენ, ვით არ მედ შენ დღეს ამას ღამესა, ვიდრე ქათმისა მეორედ ხმობამდე სამგზის უარ მყომე. ხოლო პეტრე უმეტესად უფრო ის იტყოდა, დაღაცა თუ იყოს სიკვდილი ჩემი შენთანა, არა სადა უარყო შენ და ეგრეთვე
მსგავსად ყოველნი იტყოდეს და მოვიდეს დაბასა, რომლის საისახელი გეთსამანია და რქვა იესო მოწაფეთათვის და დასხედით აქა, ვიდრე მდის ვილოცო და წარიყვანა პეტრე და იაკობ და იოანე მისთანა, იწყო დასულებად და ურვად და რქვა მათ, წუხარი არ სულით ჩემი ვიდრე სიკვდიდმდე და ადგერით აქა და იღვიძებდით და წარვიდა მცირედ და დავარდა ქვეყანასა და ილოცვიდა უკვე თუ შესაძლებელ არს რაითა თანა წარხდეს ჟამი იგი მისგან და იტყოდა აბა მამაო ყოველივე შესაძლებელ არ შენ მიერ თანა წარსვლად სასუმელი ესე ჩემგან ხოლო არა რა იგი მე მნებავს არამედ რა შენ და მოვიდა და პოვნა იგინი მძინარენი და რქვა პეტრე სვიმონ გძინავსა და ვერ უძლე ჟამერდ მღვიძარებად ჩემთანა იღვიძებდით და ილოცევდით რაითა არა შეხვიდეთ განსასწელსა სული გულს მოდგინი არს ხოლო ხორცნი უძლურ და ყველა წარვიდა და ილოცვიდა და იგივე სიტყვა ითქვა და მოიქცა ყველა და პოვნა იგინი მძინარენი რამე თუ იყვნენ თვალნი მათნი დამძიმებულ და რა იცოდეს რა იმცა მიუგეს მას და მოვიდა მესამე და რქვა მათ და იძინეთ ამიერიდან და განისვენეთ მოიწია დასასრული და მოვიდა ჟამი აჰა ესე რა მიეცე მისძე კაცისაი თელთა ცოდვილთასა აღდეგი და წარვედით ამიერ აჰა ესე რა მიმცემელი ჩემი მოახლებულ არს და მეხსეულად ვიდრე იგი იტყოდაღა მოვიდა იუდა ისკარიოტელი 1:12-თაგანი და მისთანაერი მრავალი מחვილებითა და წათებითა მდელმთავართაგან მწიგნობართა და მოხუცებულთა ხოლო მიეცა მათ და სასწაული მიმცემელსა მას მისსა და რქვა მათ რომელსამი ამბორს ვუყო იგი არს შეიპყართ იგი და წარიყვანეთ კრძალულად და მეხსეულად მოვიდა და მოუხდა მას და რქვა რაბი და ამბორს უყო მას ხოლო მათ დაასხნეს მასზე და ხელნი და შეიპყრეს იგი და ერთმან ვინმე წინაშე მდგომელმან იხადა მახვილი და სცა მონასა მდელმთავრისასა და წარკვეთა მას ყური მისი მიუგო იესო და რქვა მათ ვით არცა ავაზაკსა ზედა გამოხვედით თქვენ מחვილებითა და წათებითა შეპყრობა ჩემდა დრითი დღე თქვენთანა ვიყავ ტაძარსა შინა გასწავებთ და არა შემიფყართ მე არამედ რაითა აღესრულნენ წიგნი მაშინ მოწაფეთა მისთა ყოველთა დაუტევეს იგი და ილტოდეს და ერთი ვინმე ჭაბუკი მისდევდა მას და შეემოსა არდაგი შიშული ხოლო სხვათა მათ ჭაბუკთა შეიპყრეს იგი და მან დაუტევა არდაგი და ილტოდა მათგან შიშველი და მიიყვანეს იესო კაიაფასა მდელმთავრისა და შეკრბეს ყოველნი მღვდელმთავარნი და მწიგნობარნი და მოხუცებულნი ხოლო პეტრე შორით მისდევდა მას ვიდრე შინა ეზოდე მღვდელმთავრისა და დაждდა იგი მსახურთათანა და ტფებოდა წინაშე ნათელსა ცეცხლისასა ხოლო მღვდელმთავარნი იგი და ყოველნი კრებულნი ეძიებდეს იესოისთვის მოწამეთა რაითა მოკლან იგი და არა ჰპოვებდეს რამე თუ მრავალნი ცრუსა წამებდეს მისთვის და სწორ არა იყვნენ წამებანი მათნი და სხვანი ვინმე აღდგეს და ცრუსა წამებდეს მისთვის და იტყოდეს ვით არმედ ჩვენ გვესმა მაგისგან სიტყვა ვით არმედ მე დავარღვიო ტაძარი ესე ხელით ქმნული და მესამესა დღეს აღვაშენო სხვაი ხელით უქმნელი და არცა ესრედ ერთ იყვნენ წამებანი მათნი და გამდელმთავარი იგი შორის და კითხა იესოს და რქვა არა რას მიუგება რასა ესე შეგწამებენ შენ ხოლო იესო დუმნა და არა მიუგო მათ და მერმე კითხვი და მას მეორედ მღვდელმთავარი იგი და ეტყოდა შენ ხარ რა ქრისტე ძე კურთხეულისაი ხოლო იესო მიუგო მას ვით არმედ მე ვარ და მიერიდან იხილო ძე კაცისაი მარჯვენი ჯდომარე ძლიერებათა და მომავალი ღრუბელთა ზედაცისათა ხოლო მღვდელმთავარმან მან დაიპო სამოსელი თვისი და თქვა რაისაღა გვიხმან მოწამენი გვესმა ყოველთა გმობა იმაგისგან ვით არ გნებავს თქვენ მაშინ ყოველთა დასაჯეს იგი თანამდებად სიკვდილისა დაიწყეს ვიეთმენ ერწყვად მისა და დაბურვად პირსა მისა და ხურთითა ცემათ მისა და ეტყოდეს გვიწინასწარმეტყველებ ჩვენ ქრისტე ვინ არს რომელმან ქცა შენ და მსახურთა მათ მოიყვანეს იგი ყვრიმლის ცემათ და იყო რაი პეტრე ეზოსა მას შინა
მოვიდა ერთი ხევალთაგანი მღვდელმთავრისა და ვითარც აიხილა იგი თფებოდა რაი მიხედა მას და რქვა შენც აიყავი ესო ის თანანაზარეველისა ხოლო მან უარყო და თქვა არა ვიცი და არც აუწყი რასა ეგე იტყვი შენ და გამოვიდა პეტრე გარეშესა მას ეზოისასა და ქათამან ხმაჰო და კვალად იხილა იგი მხევალმან მან დაიწყო სიტყვა წინაშე მდგომარეთა მათ ვითარმედ ესეცა მათგანი ვიარს ხოლო მან კვალად უარყო და შემდგომად ცირედისა ჟამისა წინაშე მდგომელნი იგი ეტყოდეს პეტრეს ჭეშმარიტად მათგანი ხარ და რამე თუ გალილე ვერ ხარ სიტყვა ისა შენი გამოგაჩინებს ხოლო პეტრე იწყო შეჩვენება და ფიცად ვითარმედ არა ვიცი კაცი ესე რომელსა იტყვით და მეხსეულად მეორედ ქათამან იყივლა და მოეხსენა პეტრეს სიტყვა იგი რომელი რქვა მას იესო ვითარმედ პირველ ქათმისა ხმობამდე მეორედ სამგზის უარ მყომე და იწყო ტირილად